Martopli gelsin, sami otağı ya keden orit sarıeli, satıltılık amerebi, gazlere buli, da çoda absolut urat izolire buli, da narceni patimre bizgan, bacu axala ya egret çoda bu kanun yeri kurde bizi xeşiya gadaqanini. Sajcıl axsula biz ministre tulisra misi kopili kolega orta çalışı, olaza metatik neba da çoli tumca tavad bacu axala ya matrosov bizi xeşi tkhovs. Sadu pro usab tkhova dres tavda tüsa da şinaga sak meta kopili ministris motav seba. Zaluani struktura biz kopili tandam şola bizi xeşi tuk kanun yeri kurde bizi axloves. Axali ხელისუფლება თვლის რომ ახალა ეს ბევრი განაცხნებული ადამიანი ყავს და სრული იზოლირების გარეშე ყვირილისა და სიტყვიერის შეურაცხყოფისაგან დაცული ვერ იქნება ყოფილი ხელისუფლება კი ცდილობს ახალა ეს ქურდების საპრობლემოში გადაყვანა ფსიქოლოგიურ ზეწოლას დაუკავშიროს ეს არის შურიძიება ის არის პირადი პატიმარი და ყველა ღონეს ხმარობენ რომ მასზე შური იზიო Bacu Akhalayas ojaqi da natsionaluri mozdraobis tsevrebi qopili ministris Gldanis merve datsesebulebidan meshvideshi gadaqvanas aprotesteben. Rogorc mat dges ortachalis tsikhestan jurnalistebtan saobrisas ganatskhades meshvide datsesebulebashi egretsodebuli kanonieri kurdebi ixtian sajils da Akhalayas ik gadaqvana mase psikhologiur zetsolas itsakhavs misdat. Qovla daushvebeli iqo kurdebtan Akhalayas gadboqvana. Me ar megona ekhla kurdobasas tu doabralebden da imas kanonier kurdat monatlavden. Es aris tsixe sadats xedan kurdebi, romesats ebdoda bacho akhala da romlebits daamartsxa da spetsialurat gadmoiqvanes ak bacho, rata sheuknan mis sitsotskhles da mis jarmtelobas sheuknan sabtxe. Misia gadmoqvana aris simboluri mishnelobis, es aris psikhologiuri da moraluri gatekhvis mtsdeloba bacho akhalayasi. Dğiz meore naxevarshi natsionaluri mozdraobis tsevrebmas sajdelaxsrulebis saministrotan gadainatsvels da ministan shekhvedrisas Akhalayas Matrosovis tsikheshi gadaqvana moitkhoves. Uaris shemdeki mzhardebulis ulimitot naxvis upleba, tumtsa amazets uari miixes. Parlamentarebis garkveuli jgrupi vitkhot sozars ubarisagan rom chven mogvetses am dgheebis gamalobash sanam isi miqveba am tsikheshi mogvetses ulimito shesulis da mastan qopris upleba. Mimartsa da kide upro mimartob sartashvili sazgvedobas. Bacho Akhalayas galve meore baris. Ну цехис пиробებში რაც შეიძლება ითქვას ნორმალურ პიროებებში ის არის აბსოლუტურად იზოლირებული დანარჩენებისგან დღესვე ბაჩუ ახალაიასთან მონიტორინგის ჯგუფის წევრები და სასჯელო აღსრულების მინისტრის მრჩეველი ლალი მოროშკინა იმყოფებოდნენ მათი განცხადებით ახალაია უსაფრთხო პიროებებში იმყოფება სართული არის გადაღობილი ასე ვთქვათ რკინის კლეტკით მაგრამ მას მიეჩნია რომ 20 მეტრში ქურდებთან ჯდომა არ შეიძლება და მეც მიეჩნია რომ ეს არის არასწორი თავარი რაც არის და ჩემს რაც არის მნიშვნელოვანი რომ ის უსაფრთხოება დაცულია და ამას თვითონაც ადასტურებს ერთი წუთი ეს თქვენ იმაში მე არ მაინტერესებს არ გაინტერესებს არა არ მოგვიგილი არის თორემ აკეთებია ნორმალურია და სარკმელები ერთმანეთს უყურებს ნორმალურია შენი ადამიანური პოზიცია მეშვიდე დაწესებული ულებასთან პროტესტი შელაპარაკებების ფონზე მიმდინარეობდა. ოჯახის წევრები და პოლიტიკოსთა ნაწილი კი ორთაჭალაში ამ დრომდე რჩებიან. Bacho Akhalaya არ არის პირველი მინისტრი რომელიც საჯელახსრობის მეშვიდე დაწესებულებაში იქნა გადმოყვანილი. Მე შეგახსენებთ რომ იეკლი ბათიაშვილი რომელიც წლების განმავლობაში იყო უშრობის საბჭოს ნინის მოადგილე, სწორედ მეშვიდე დაწესებულებაში ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდების ციხეში ერთ წელიწადზე მეტხანს იმყოფებოდა. ასევე ამ დაწესებულებაში იმყოფებოდა 2007 წელს დაკავებული ასევე ყოფილი მინისტრი სააკაშვილის ყოფილი მინისტრი ირაკლი ოქროშვილი რომელიც 11 დღის შემდეგ გაათავისუფლეს. დღეს იეკლი ბათიაშვილი მეცხრეხთან საუბრისას ხადებს რომ მისის გაუგებარია რადგან ცდილობს ნაციონალური მოძრაობა ბაჩუ ახალაიას მერვე დაწესებულებიდან მეშვიდე დაწესებულებაში გადმოყვანას პოლიტიკური სარჩული მიცეს და ამას პოლიტიკური ანგარიშის წორება უწოდოს ჩემი პატიმრობის პატიმრად ყოფნის მთლიანი პერიოდიდან წელიწადი და ერთი თვე მე მომიხდა ყოფნა სწორედ მეშვიდე საპრობილეში წელიწადი და ერთი თვე ეს არ არის პატარა ვადა, ამიტომ მე ხა მიკვის, როდესაც ამხელა ამბავი ატეხილი იმასთან დაკავშირებით, რომ ყოფილი თავდაცვის მინისტრი და ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრი, ვთქვათ, როგორ გადაიყვანეს და როგორ გაბედეს, რომ მოათავსეს მეშვიდე საპრობილეში, მე ვინ ვიყავი? მეც ვიყავი ყოფილი უშიშროების ხელმძღვანელი, საინფორმაციო სადაზვერვო სამსახურის თავმჯდომარე, მოგეხსენებათ, მეც ვიყავი თავდაცვის და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე, თავმჯდომზე ორჯერ ვიყავი დეპუტატი და როდესაც გამამწესეს და გამომკეტეს მეშვიდე საპრობილეში და საერთოდ იქ უნდოდა ჩემი 24 წლით, ესე იგი, ამოლპობა, არავის კითხვა არ დაუსვი.
Bacıma xalayas, ocağı istiyor bir de nasyonel müdürümüz Ramdeni Metarımad Geneli Android Star Çebiyan. Meşhur dedesi sebule başta rekor takak imine şulma. Jurnalist Eptan Saubis az ganet xada. İsa pirab telil gamiz gamalo başı dar çesak. Raçay xaba monitoring iş grupi istiyor bir sama monitoring iş grupi istiyorma. Siz daha xlo bitati tutist indato ve bacıma xalayas. Sakan ise diyat xade ben romisi. Usart xab bizame bi Android Star Atra Tali Gansaz Gruli de tavad bacıma xalayat haus kargat kuznobs. Madlo balana berde saubrab da bir da bretir.